რა ეტაპზეა ყოფილი ხელისუფლების მიერ საკუთრება ჩამორთმეული პირების საქმეები. გავლენიანმა არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ 2004-დან 2012 წლის 1 ოქტომბრამდე დაზარალებული ადამიანების საქმეებზე პროკურატურას მიმართა. თუმცა როგორც ტევესთან საუბარში ორგანიზაციის წარმომადგენელი აცხადებს, ძიება ჭიანურდება. ჩვენ რამოდენიმე ჯერ მიმართეთ ფარ პროკურატურას შეხვედრაზეც, მე რამოდენიმე ჯერ ვკითხებ თავ პროკურორს, თუ რატომ ხდება ამ საქმეების ესე გაჭიანურება და რას ელოდება პროკურატურა, როდესაც არის დასაკითხი ერთი მთავარი პიროვნება, რომელიც პრაქტიკულად ვთქვათ, ლათას მოფენდა საქმის ვითარებას. Და პასუხი არის ესეთი, რომ მისაღებია რაღაც პოლიტიკური გადაწყვეტილება საკუთრების თემებთან დაკავშირებს. ამასთან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი რამდენიმე გახმაურებულ საქმეზეც ამახვილებს ყურადღებას და განმარტავს, რომ მთლიანობაში მსგავსი საქმეები რამდენიმე ათას საჭარბებს. გახმაურებული საქმეები რა არის? არის ანაკლიის საქმე, ანუ ის ლაზიკას არაჩენდება ის საქმეები, რაზეც ფილმი არის გადაღებული, არის მესტის საქმე, სადაც ასევე ყოფილი მაჟორიტარ დეპუტატი იყო ჩართული აემ ქონების ჩამორთმევის პროცესში, არის საირმის საქმე, სადაც ასევე ფიგურირებს ყოფილი მაჟორიტარი დეპუტატი, არის თვილავიამშენის საქმე.